არინერვიულად. ზეიმიტო ჩავედი. გეთი დოლიძე და საჩ ფესტივალი, თეატრალური ფესტივალი საჩუქარი. არა, ხელოვნების ფესტივალი. ყოველთვის დიდ შეცდომას უშვებთ. მე რამდენად ალექს უყვე. აქ ყველა ჟანრია და ამიტომ სულ გისწორებ. იმიტომ რაც ნახე სუ თეატრი იყო და არა. არა, რატო? კარაგოზი იყო. უფრო მეტი დოზითა თეატრი. ხო, ხო, მაგრამ აი მომავალ წელს იმედია რომ იქნება უკვე ყველა ჟანრი ჩართული. ის არის. მე აღარ შეგვეშლება ხოლმე, რა აღარ მივანიჭებ. ჩვენ სანამ თეატრალური არა და სახელოვნებო ფესტივალის საჩუქრის დღიურებს ვნახავთ. ხო. მოდი რა მოხდა ამ დღეებში? სწორედ მოდი გავუშვათ უკვე ეს დღიურები ჩვენი მომზადებული და თან ვისაუბროთ მოუყვეთ მაყურებელს. მოდი ველოდებით. აი ეს ჩრდილების თეატრი ჩვენი სტუმრები. არა ჩვეულებრივი იყო, აი ისეთი ნაივია მასში, ისეთი მიამიტოვა და ამავე დროს ეს კაცი, რომელმაც მთელი მსოფლიო მოიარა დიდი წარმატებით, აი ამ ტრადიციულ ჩრდილების თეატრს აცოცხლებს ამდენი წელია თურქეთში. გუშინ იყვნენ ბავშვები, ძალიან იხალისეს. ჩვენ ძალიან იხალისეს. ყველაფერი გაიგეს სხვადასხვაურს და ძალიან ისეთი კარგი კაცია ეს თავის მეუღლესთან ერთად. ხო, ეს არის შინდელი სპექტაკლი. უნიკალური სპექტაკლი. მე ესეთი შოკი სანახაობრივი თეატრალური ძალიან დიდი ხანია თეატრში არ მიდის. გუშინ და გუშინ წინ იყო ეს სპექტაკლი რუსთაველის თეატრში. კი, მენანება ყველა ვინც არ ნახა ეს სპექტაკლი, იმიტომ რომ ბატონი დიმიტრი კრიმოვის. ხო. სპექტაკლი ოპუსი. ნომერი არის 3 სპექტაკლი ქონდა ხო? მე 4 იქნება ხვალდა ზეკ. ეს უკვე 3 დის მიხედვით. მოდი ესე დავაანონსოთ. კი. ასევე 3 დის მიხედვით, ასევე აი მის ზღვა ფანტაზიას ეს საზღვარი არა. თუმცა ვერ წარმომიდგენია რომ ამაზე ეფექტური რამე დარჩა კიდე ფესტივალის პროგრამაში. იცით რა, აი სპექტაკლს გიოს. თელ ფესტივალს ალბათ გადაწონი და ეს სპექტაკლი მე ესე მგონი. აი მარტო ეს თუმარი რომელიც შემოგვიერთდება მგონი და იმას გვიერთდება. იცით რა, აი დღეს გვეყოლება ჩვენ არაჩვეულებრივი სტუმარი გაი მასტერსონი, რომელიც ერთი აი ნახეთ ეს გაზის გომელების ხო ეს იყო მართლა არ ვიცი ისეთი ემოციური მომენტი რომ ესეთი ემოცია რას მოაქვს ვერაფერს ვერ შეატარებ ალბათ რომ რაღაც ირეალურ სამყაროში რამოდენიმე წუთი მაყურებელი იმყოფებოდა ხო სამინტარია აი ეს როგორ ცოცხლდება ეს კოსტიუმები როგორი ცოცხალია ეს რომ მოდიან იმ ქვეყნიდან ამათ დასახმარებლად ამათ გასაფრთხილებლად ეს არ არის მარტო ებრაელებზე ხო არის იმ რეჟიმზე აი გაი მასტერსონი ეს არის ეს რეპეტიციის კადრები არა? ხო, ეს რეპეტიციის კადრებია, კი. გაიზე უნდა გითხრათ, რომ გაი არის დედის მხრიდან რიჩარდ ბარტონის უახლოესი ნათესავი და მამის მხრიდან მარჩელო მასტროიანის, იმიტომ რომ მისი პასპორტით მისი გვარი არის მასტროიანი. უნდა გითხრათ, რომ ბაბუამის მასტროიანების ესე იგი ოჯახის თავს რაღაცა მაფიასთან ქონია ძალიან დიდი უსიამოვნება და მთელი ამათი ოჯახი ნიუ-იორკიდან გაასახლეს. თვითონ კი ბრიტანეთში ცხოვრობს და ბრიტანელია, მაგრამ დედა ყავს ძალიან ცნობილი მსახიობი. აი ეს არის მონოლოგი შაილოგზე. ეს არ არის ვენეციელი ვაჭარი. მონოპიესა, რომელიც დაწერა გარეთ ანდერსონმა 99 წელს ჯერ თამაშობდა გარეთ ანდერსონი თვითონ ავტორი და პროდიუსერი იყო გაი მასტერსონი. კეთი გაი შემოგვიერთდება და მგონი ამ თემაზე საუბარი მასთან ერთად გავაგრძელოთ. და ასევე შემოგვიერთდება თორნიკე ბზიელოს ჩვენს ნამდვილად გადაღებული აქვს. თორნიკემ გადაიღო გაი ედინბურგის ფესტივალის დროს და როცა ნახეთ ეს სპექტაკლი პირდაპირ უთხარი რომ არ მაინტერესებს არაფერი კალენდარის შეცვალე გადააკეთე, გადმოაკეთე, უნდა ჩამოხვიდე საქართველოს. ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს. მან ძალიან კარგად იცის თვითონ ქართული თეატრი. ჩვენ სპექტაკლებს ესწრებოდა ედინბურგში და ჩვენ ყავს ერთი საერთო მეგობარი, უილიამ ბარდეტ კუცი, რომელსაც დაარსა ჩვენი გიფტი და ესეც საერთო გვაქვს. ალბათონ კეთი. გიფტი უკვე კვირას სრულდება. ანუ რეალურად უკვე შეგიძლიათ შეაფასოთ, თქვათ, როგორ ჩაიარა გიფტმა. მე მგონი, აი ძალიან არ მიყვარს ესეთი მაღალფარდოვანი სიტყვები, მაგრამ
მე მგონია რომ ჩაი არა ფრწინვალე და მოლოდინები ბოლომდე გაამართლა. აბსოლუტურად და რეალურად შეგვიძლია ეს კითხვა გოგოებსაც ვიყოთ. მე გეგმისვამთ ახლა კითხოთ როგორ კიდე შეგიძლია შემოგიბრუნოთ. ჩემი აზრით ძალიან ეფექტური და მნიშვნელოვანი სპექტაკლები იყო ჩამოტანილი. თუნდაც გავიხსენებ ბალეტი ბოლო ჩვენთანაც იყვნენ ეს ადამიანების სტუმრად კუბერგის დასი, რომელიც არის მსოფლიოში ცნობილი დასი, ხომ? ნუ აღარაფერს ვამბობ უკვე ბრუკზე და მის ხალიშვილზე. მე ძალიან გულეთქვა რომ გუშინდელის სპექტაკლები. იგივე კრიმოვზე, მოდი აი გუშინდელ სპექტაკლებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან წინს რომ მე ვერ მოახერხე გუშინ მოსვლა, იმიტომ რომ მინდოდა რომ ბილეთები არ არის სამწუხაროდ. არა, მაინც დაждდებოდე ბოლოს ძიმა მაინც ვიყ ყოველს სვამს. და ეს იყო საოცარი, როდესაც შესვენების დროს 40 წუთიანი ანტრაქტი იყო, ხედავდი როგორ ჩამოდიოდა ეს რეჟისორი დარბაში და თავისი ხელით ამ სკამებს. არა, ჩვენ ყველანი ვეხმარებოდეთ ხუთ ასაკურველად, მაგრამ ეფექტს ახდენდა ის, რომ კიმოვი თავისი ხელით სვავდა და ყურადღებას აქცევდა თითოეულ ყველა მაყურებელს. ზან ისეთი იყო, ემოციური იყო ესეც. იცით რა, საერთოდ მე მგონია რომ სწორიც არის, როცა ამბობენ, რომ ის უკვე მსოფლიო რეჟისორების ათეულში შედის, ეს არის სრულიად გამართლებული. მე რომ მკითხოთ, იმიტომ რომ თვითონ არის ძალიან მოგრძალებული, სულ ღელავს, როდესაც ულოცავენ, ძალიან ღელავდა თბილისში, რომ მოდიოდა და მეუბნებოდა, რომ რაღაც სიგიჟეა, ნუ რომ 4 სპექტაკლი როგორ მიგაქ წაიღე ერთ, არა მეოთხარი, 4 და ჩვენ ავწიეთ რაღაცა არანორმალური პროექტი მართლა. აი მართლა გუშინ ერთი ოფიციალური პირი იყო მოსული და აი პრაქტიკულადო აი ამ ხელა რაღაცაო როგორ გააკეთეთ ამ ფაშიო და ჩვენ მცხარი გავაკეთეთ ისევ ჩვენ ხარძე, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ჩვენი ხელფასებით დავდევით, მიუხედავად იმისა რომ დახმარება დიდი იყო სახელმწიფოსგან, ეს ამას მასპინძლობა უნდა, დამახსოვრება უნდა, წაყვანა უნდა, წამოყვანა უნდა და თუნდაც ამ დეკორაციების აწყობა რომელიც გაქვს. აი გუშინდელის სპექტაკლის დეკორაციები მართლაც ყავს ხო? აი რანაირად შეიძლება ახლა ამ ბავშვების გარეშე, ამ ახალგაზრდების გარეშე ეს მომხდარიყო, ესე 20 წუთში რომ ვცვლით ამ იმას, აი მოვიდა გაიძდა თორმე. მე უნდა გითხრათ, რომ საერთოდ ეს ფესტივალი იმდენი ხანი ველოდით და იმდენად რაღაცა მოლოდინი იყო ამის და რომ აღდგა და რომ დაიწყო ისევ თავიდან, ხო? აი მე ძალიან მიხარია, რომ ოქტომბერში დავრჩებით ჩვენ, ივნისში იქნება თეატრალური ფესტივალი, რომელსაც ქალაქი აკეთებს და ჩვენ ძალიან მოგვეხმარა მერია, აი არანორმალურად მოგვეხმარა წელს. აღარ ვამბობ უკვე კულტურის სამინისტროზე და ივნისში რა ფესტივალი ახლა? ივნისში გადაინაცვლებს, როგორც მოვილაპარაკეთ ეკას მაზმიშვილი რო არის, აი თეატრალური, იმიტომ რომ ერთად საერთოდ ოქტომბერში რაღაცნაირად უნდა. იცით რა, ჩვენ აი მე ქალბატონ ელისო შევხვდი. ზოგადად ძალიან მომეწონა ეს თეატრალური სეზონი თას რო გაგრძელდა. ქალბატონ ელისო შევხვდი ვირსალაძეს, არა? და ჩვენ თქვით რომ რაღაცა კოორდინაცია უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ არ აკყავს იმდენი მაყურებელი, რომ ერთმანეთს წავართოთ. ახლა მე გულიმწყება რომ თელავში ვერ ჩავდიოდი და ვერ ჩავედი. ზოგი ვერ წავიდა თელავში ამ სპექტაკლების გამო. ზოგი და ესეთი ეს ყოველთვის ხდება ნებისმიერ ქვეყანაში კოორდინაცია. თუმცა ეს დროში თუ გადანაწილდა, იქნება მართლა ძალიან კარგი და მგონი უნდა დავთქვათ ისიც რომ ორივე ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი ფესტივალი, ასე რომ თეატრალური ფესტივალებზე არ არის საუბარი, იგი მუსიკალური ფესტივალებით დაემთხვა და ხო მე ინტერესი მე მგონი მაყურებელს ორივე დამავიწყდეს და არ ჩამithvalot ეს მე არ ვამბობ პირადად მინდა ბატონ გუჯაბუბუტეშვილს დიდი მადლობა უთხრა აი მასპინძლობისთვის ჯუმბერბერაძეს დავით ტრაპაიძეს ვინმე არ დამავიწყდეს მეშინია იმიტომ რომ ყოველ საღამოს ისინი მასპინძლობენ ამ ჩვენ რო არ გამომივიდეს ახლა რეკლამა დღევანდელი ჯორჯია თუდეი წაიკითხეთ ჩაიხედეთ და თურქეთს ავიოხაზე, მაგრამ რაც გაგვიკეთეს, არ ვიცი მე საერთოდ ეს ვინ. ასეთი სპონსორობა არავის არ გაუწევია მეგობრობა. აი, ჩვენ სტუმრებიც არის დავაღებ. შემოგვიერთდებიან და დიდი მადლობა ყველას. თვით გაი მასტერსონი გვეწვია დღეს სტუდიაში, რომლის სპექტაკლს დღეს იხილავს მაყურებელი. Hello. Hello, guy masterson. Guy masterson, nice to see you. Hello, darling. გამარჯობა. Yeah.
sit down. Sorry for this misunderstanding. But it's good because I had 10 minutes to talk about. You enjoyed that. Yes. გაუგებრო მდგომარეობა იმაში რომ ჩვენ მეორე ოფისში მივიდა უბრალოდ შეხოთ მეორე სტუდიაში, მაგრამ არაუშავს რა თავარია ყველაფერი მოგვარდა და დღეს ეხლა უკვე და ჩვენ სტუმრები არიან გავიმეოროთ კიდევ ერთხელ Guy Mastersoni, ცნობილი მსახიობი, მწერალი, რეჟისორი, პროდიუსერი და თორნიკე ბზიავა. Режиссёр. Асевет снобилим сахиоби. Режиссёр, მაგრამ სცენარისტი რეჟისორი დაცე შემო. Yep. Урмеси მადლობა მოგდანა. I have not costume yet. You are in the Sherlock's outfit. I bought the coat and the hat. Yes, not the two eyes. წამოვედი ჩემ კოსტიუმში. პირდაპირ რეპეტიციიდან რუსთაველის თეატრიდან გეპატი. დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ. ეს სპექტაკლი არის დღეს 6 საათზე. 6 საათზე. ჩვენ გვაქვს 8 საათზე რუსთაველის ცირე დარბაზში და ყველას გეპატეჟებით. არაჩვეულებრივი სანახაობა. Yes. კითხეთ. კეთილი, სანამ სპექტაკლს ნახავთ, მინდა რომ თქვათ. აი მაყურებელს უთხრათ რა სპექტაკლი. ეს არის მონოსპექტაკლი და როგორც რეცენზიებში ვკითხულობთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მონოსპექტაკლი. This is one of the best received and awarded mono play. და რამ განაპირობა ეს წარმატება? How do you think what is the reason of that? It's a perfect script. ეს არის ჯერის ერთი ბრწყინვალე პიესა, თვითონ სცენარი. It's well researched. არაჩვეულებრივად შესწავლილი თემა. A lot of information, a lot of humor. უამრავი ინფორმაცია. And of course it's Shakespeare. და რა თქმა უნდა, შექსპირთან არის დაკავშირებული მთლიანად. And so there's humor, there's history. ეს არის იუმორი, ისტორია, დრამა, ტრაგედიაც. And it's just a well-made piece. ბრწყინვალე დაწერილია, ბრწყინვალე. Yeah, პიესის ავტორია Garrett Armstrong. Garrett Armstrong is the და მაინტერესებს. And the writer as well. Алексей Цинар საინტერესო, რომ ესე იგი, საინტერესო ინტერპრეტაცია თვითონ ამ შექსპირის სტრაბილი პიესის. არის მონოლოგის სტილში გაკეთებული და მონოლოგს ამბობს არა მთავარი გმირი, თვითონ შაილოკი. And it's made not by Shylock but Tubal. Yes. Yes, there are only two Jewish men in the whole of Shakespeare. Certo Shakespeare is tell შემოქმედებაში არის მხოლოდ ორი ებრაელი, ეს არის შაილოკი და ჩვენ ვამბობთ თობალი. ინგლისელები წარმოთქმენ თუბალ, თობალი. And when Shakespeare wrote The Merchant of Venice. და როცა დაწერა ვენეციელი ვაჭარი შექსპირმა. He'd never met a Jew. არასოდეს არ უნახავს თვალით ებრაელს, საერთოდ არ უნახავს. But I believe that Shakespeare wrote the first anti-racist, anti-discriminating play. მაგრამ მგონია და ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ პირველი ანტირასისტული პიესა დაწერა შექსპირმა. მე სრულიად ვეთანხმები, იმიტომ რომ ჩვენც ასეთი ინტერპრეტაცია ჰქონდა 5 წლის წინ ინსტიტუტში. In those days Jews were depicted wearing red wigs and hook noses. ყოველთვის მაშინდელ დროში იმ საუკუნეში იმათ ესე იგი წარმოდგენილი ჰქონდათ ებრაელები, რომ ქონდა ციტური თმა, სრულად წითელი და დიდი წვერი. And they would come on and the audience boo boo. და ყოველთვის ესროდნენ რაღაცას, აცირებდნენ. და ამიდროს ესროდნენ, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ Guy თვითონ არ არის ებრაელი. And the Jew. ეს არა. და ყოველთვის ეს წარმოადგენდნენ ებრაელებს, რომ ფული, ვახში like Fagin in Oliver. როგორც ოლივერში ფეგანი. And but the way he's treated in the play. მაგრამ ის როგორც არის წარმოდგენილი ის პიესაში, შეიძლება proves that he's not the villain. ის არ არის ყაჩაღი. The villains are the way the people who treat him badly. და ყაჩაღები არიან ის ადამიანები, რომლებიც ასე ექცევიან შაილოკს. But the groundlings, the ordinary person would not know this. Would not know this. They would just laugh. And არც ეცოდნებოდათ, ისინი იცინოდნენ მაშინ, დასცინოდნენ. But the literati მაგრამ ლიტე აი როდესაც დაფიქრდები გონებრივი would get the message. ყოველთვის მოდის ზუსტად ეს მესეჯი ეს შეტყობინება. But this didn't change anything. მაგრამ ეს არ ცვლის არაფერს. For centuries Jews were treated as comic villains. ისინი იყვნენ როგორც კომიკური ყაჩაღები, რომლებიც საშინელებებს აკეთებდნენ და სხვებს უკეთებდნენ. And so ითლებოდნენ. ხო, ითლებოდნენ. ყაჩაღები. And so Shylock is the way I play Shylock. მე როგორც ვთამაშობ Shylocks. Is as a victim of racial discrimination. მე ვთამაშობ როგორც მსხვერპლს რასისტული დისკრიმინაციის. Who is unfortunately very proud. რომელიც ამავე დროს ძალიან ამაყობს. And he wants revenge.
და რა თქმა უნდა იგებს აი მისი ენერგეტიკი და მისი სიმართლე. საინტერესოა გუშინდელის სპექტაკლი თუ ნახა ბატონ მაგარი. About yesterday production also want to ask. ასეთ გარდამავალი კრიმული იქნება. Just amazing. Just beautiful. Very beautiful. ძალიან ლამაზი სპექტაკლია. And terribly exciting. და ძალიან არაჩვეულებრივად ამაღელვებელია, აი ამაღელვებელი. For a theater director. Თეატრის რეჟისორს ჩემთვის. Imagination. Realized წარმოსახვა ეს შთაგონება და ეს მაგიკური ხორჩესხმულია ესე მაგიურად არის გაკეთებული. მოდი თორნიკეს მინდა ვკითხო, ნანახი გაქვს სპექტაკლი, რომელიც დღეს უნდა ნახოს ქართველმა მაყურებელმა და ასევე გადაღებული ხო, როგორც მაყურებლის პოზიციიდან გვაინტერესებს. მე შეხოთეშორის მე მინდა იქიდან დავიწყო, რომ 98 წლიდან მახსოვს გაი მასტერსონი. 98-ში, 2000 წელს, 2003-ში, 2007-ში ედინბურგში ნახულობდის უ გაის წარმოდგენებს. ეს ხო, აი სხვადასხვა სპექტაკლები, რომელსაც ეხლა განვარცო ის არის Animal Farm and the Wild Hood და ბევრი სხვადასხვა სპექტაკლები. და დილანის სულ მე პრინციპში მე შემიძლია და ჩვენ ჯგუფსაც ნაწილობრივ, მაგრამ მეც ჩემ დასაც შეგვიძლია ვთქვათ, როგორი იყო ამ სახეობის მართლა ზრდა და მრავალფეროვნება. იმიტომ რომ 4 სხვადასხვა პერიოდში მყავს ნანახი და ამიტომ არ ვიცი, აი ის კულტურა რომელიც და ის სკოლა რომელიც აქვს ინგლისური სკოლას და რაც არის სტანისლავსკიდან ყველაზე კარგი, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით, აღებული. აი ზუსტად ამის დამსწრევ ხდებით. და კიდევ მოხარული ვარ, რომ შესაძლებელია გამ რაღაცა ქართულ არტისტებთან ერთადაც გააკეთოს მომავალში. და ამას და ამას მოველით, რომ იგი იმუშავებს ქართულ არტისტებთან მომავალში. არა, შეიძლება სპექტაკლის დადგას თვითონ Maybe Animal Farm. Yes, და მე მაგალითად გუშინ შევთავაზე და თვითონაც რომ ჩვენთან დადგას ორუელის ცხოველების ფერმა. ყველა ჩვენი მსახიობი რომ გამოიყენოს კინომსახიობთა თეატრში. This would be very exciting. ეს იქნება ჩემთვის ძალიან შთამაგონებელი, ამაღელვებელი და აუცილებელი. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური მოვლენა იქნება ქართულ თეატრალურ ცხოვრებაში და This will be one of the best happening in the Georgian theater. Oh, terribly exciting if we can make it happen. Yes. And then take Now, the production to Edinburgh. May I ask you, because I promised the our audience that you will speak about your, first of all, how Mastroianni's were thrown out from New York and Richard Barton and your relationship with Marcello Mastroianni. Ah, well. It sounds so interesting. It is a crazy story. It's a sagishetti story, yes. My father was Marcello's second cousin. Marcello's ბიძაშვილი იყო მამაჩემ. They shared the grandfather. ეს იგი ერთი ბაბუ აყავდათ. But they never met. მაგრამ წარმოიდგინეთ რომ არასდროს შეხვედრიან ერთმანეთს. And so one group of Mastroianni's they went to New York. ნატილი მასტროიანების ოჯახი წავიდა საცხოვრებლად ნიუ-იორკში. Maybe 1918. ეს იგი 1918 წელს რაღაც 20-იან წლებში. And then on the Welsh side my uncle Richard was Richard Burton became Richard Burton. მეორე ჩემი ბიძა იყო Richard Burton-ი. My mother met my father in Hollywood. ჩემ მამაჩემ დედაჩემ შეხვდა ჰოლივუდში. And my father was conducting for the Paramount Symphony Orchestra for the films. და Paramount-ის სიმფონიურ ორკესტრის დირიჟორი იყო მამაჩემი. Because he had run away from New York. იმიტომ რომ გაიქცა ნიუ-იორკიდან 10 years earlier because 10 წლით ადრე. He was asked to join the family business. იმიტომ რომ თხოვეს რომ შენ უნდა მიხედო ბიზნეს, ოჯახის ბიზნეს მასტროიანის. Tassi Mastroianni. Tassi Mastroianni ეს იყო მაფია. Maybe mafia business. შეიძლება მაფია იყოს. And he was a musician so he did not want to. ის იყო მუსიკოსი და არ უნდოდა ამასთან არანაირი კავშირი. So he left in the middle of the night. ღამე გაიქცა. And the next day the Mastroiannis were told to leave New York. და შემდეგ დღეს ასებმა უთხრეს მასტროებს აბა ხა დაახვიეთ და და ნიუ-იორკი და ყველა გაიქცეს. Gone. Boston, Los Angeles. Boston-ში, Los Angeles-ში. So in 1958 my father and my mother met with Richard Burton. 58 წელს ისინი შეხვდნენ Richard Burton-ს. And they fell in love and went to London.
ესენი დაქორწინდნენ, შეუყვარდათ ერთმანეთში, გადმოვიდნენ საცხოვრებლად ლონდონში. And then 5 years later Richard Burton was working with Marcello Mastroianni. Და 5 წლის შემდეგ Richard Burton და Mastroianni ერთად მუშაობდნენ. And Richard says my sister is married to a Mastroianni. Და უთხრა Richard Burton ზუსტად ინვიტაციას უკეთებს. მითხოვდა Mastroianni-ს. To be a Richard Burton. Yes. And you have to speak like this to be Marcello, huh? Marcello. And so they just got on. And that's the history. So in me, we have Mastroianni and Burton. ალბათ ამ წინაპრების დამსახურებაც არის ალბათ რომ ასეთი წარმატებულია დღეს that you are such a good actor. Oh, believe me, they'll be looking down at me going. სამწუხაროდ ჩვენი დრო დღეს ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა მინდა სტუმრებს გადაგიხადოთ მოგზანებისთვის. 8 საათზე აუცილებლად. დიდი პატივია ჩვენთვის რომ ფრედი სტუმარი ყავით. კიდევ ერთხელ დღეს 8 საათზე გაი მასტერსონის არაჩვეულებრივი წარმოდგენა გელით რუსთაველის მცირე დარბაზში გეპატიჟებით მობრძანდით. და ხვალდაზე უკვე იხურება ფესტივალი, არის დიმიტრი კრიმოვი ხურავს ფესტივალს, ეს არის ბალზაკი, ჩანაწერები ბერდიჩევზე, ჩეხოვის სამიდის მიხედვით. სამწუხაროდ 220 კაცზე მეტი არეტება, მაგრამ იქნებ თხოვოთ ძიმას, რომ როგორმე დიდი მადლობა. ურმესი მადლობა. მადლობა. ფესტივალისთვის. ასევე და ჩვენ ორ შაბათს 5:00-მდე გემში დავებით. 12 საათზე შევხვდებით.